15 წლის ასაკში მე ვიხრჩობოდი. ვისაც გამოუცდია ეს, იცის რა არის. ზღვაში შევედი, გავცურე არა სიღრმეში, არამედ ეს გვერდით, ნაპირის ჰორიზონტალურად, პარალელურად და აღმოჩნდა, როცა დავიღალე ფეხი ვერ დავადგი. ფსკერს აღარ იყო, ანუ ჩასავარდნი იყო. არ ვიყავი ძალიან დაღლილი, მაგრამ ისეთმა შიშმა შემიპყრო, რომ შიშისაგან დამემართა სპაზმი. ვერ ვამოძრავებდი ხელფეხს, ვერ ვსუნთქავდი, აი ყელი სასუნთქი გზები გეკეტება შიშისგან. აი თქვენ წარმოიდგინეთ რა საოცარი ის არის იმის ნაცვლად, რომ ძალა მოგეცეს და მეტი კარგად მოუსვა ხელი და გამოხვიდე, ეს დამემართა. და მადლობა ღმერთს გადამარჩინეს, თორემ აქ ხომ ვერ დამინახავდით. და იმის მერე ვიარე აუზე, ვისწავლე ცურვა, საკმაოდ კარგად ვცურავ, წყალზე დაწოლა, გაჩერება უპრობლემოდ, ზურგზე ცურვა, ბრასით, კროლით და ასე შემდეგ, მაგრამ სიღრმეში ვერ შევდიოდი, მაინც ძალიან მეშინოდა. და 2015 წელს პირველად ჩამიტარეს არფითი. 2015 წელს პირველად ჩამიტარდა არფითი. და თუ რამე შიში გაქვს იმაზეო პირდაპირ შემომთავაზეს და რა თქმა უნდა პირველი გამახსენდა მეთქი რის მაშინი აი ამის. და ჩამიტარდა. მაშინ ვიყავი მაიამიში. წყლის პირას ცხოვრობდით. და უშუალოდაც დახლობთ საათნახევარი გაგრძელდა პროცესი და რომ დასრულდა რაღაცა აი ეს გაჩნდა ჩემში რომ მეთქი ეხა როგორ მინდა რომ შევიდე და შევცურდე ამ წყალში. წყლის პირას კი ვცხოვრობდით, მაგრამ ეს არ იყო სანაპირო რომ აი მიხვიდე და შეცურო, ხო? არ იყო წყალში ჩასასვლელი შესაბამისი. გემების ნავსაყუდელივით იყო. და მე სანაპიროზე რომ მოხდი, შევძელი გაცურვა. ეს იყო ჩემი პირველი შეხება არფითისთან. არფითი შესანიშნავად კურნავს გადატანილ შიშებს, რომლის შემდეგაც რაღაცას ვერ აკეთებ. არფითი შესანიშნავად კურნავს პრინციპში ნებისმიერ ფსიქოლოგიურ ტრავმას. არფითი კურნავს სამუდამოდ და არამხოლოდ შენ გკურნავს, არამედ კურნავს საგვარეულოს, იმიტომ რომ ძირითადად ის ურესურსობები, რაც გვაქვს ხოლმე საგვარეულოდან გვერგება. და არფითი კურნავს წარსულს და ამის მეშვეობით კურნავს მომავალსაც. ანუ განკურნებულ ენერგიას აწოდებთ თქვენს შთამომავლებს, თქვენ წარმოიდგინეთ. ახლა იწყება არფითის სასწავლო კურსი. შემოგვიერთდით, სცადეთ, დამერწმუნეთ ასეთი რამ არ გსმენიათ, არ გქონიათ ასეთი გამოცდილება, არ გაქვთ ეს ინფორმაცია. ეს არის ის ინფორმაცია ინფორმაციის დონეზე, რომელიც, არ ვიცი, ყველამ უნდა იცოდეს და ნუ სკოლის მოსწავლე ვერ გაიგებს და უნივერსიტეტებში უნდა ისწავლებოდეს ჩემი აზრით. და ეს არის ის ტექნიკა, რომელიც რეალურად სამუდამო განკურნებას გაძლევს. და მე რომ ალბათ შემეკითხებით, რომ ოკეი, მაშინ განიკურნე და რა მარტო ერთხელ გჭირდება ეს? არა, რას ლაპარაკობთ? ნებისმიერი სისუსტე ჩვენი დაწყებული რომ მე ამას ვერ ვაკეთებ, აი რაღაცას ვერ ვაკეთებ, მე ეს არ შემიძლია. ხომ? არ ვიცი, იქნება ეს კამერასთან გამოსვლა, იქნება ეს გაყიდვების უნარი, იქნება ეს საზღვრების დაცვა, აი ნებისმიერი უნარი, თვისება, რომელიც გინდა რომ გქონდეს და არ გაქვს და ამბობ რომ მე ეს არ შემიძლია. გამოცდაზე გამოცვლის შიში განგვიკურნებია. სამსახურში გასაუბრებაზე მიღების დროს რომ ნერვიულობენ ადამიანები და მთელი ცხოვრება ზრდასრული ადამიანი ასე რომ ცხოვრობს და რომ იმას ის არფითის ჩაუტარებ და მორჩა აღარა აქვს ეს შიში, ხო, ის საოცრება. მერე თუ არის რაიმე სიმპტომი უყურეთ ჯანმრთელობის კუთხით. თვითონ საიმონ როუზი არფითის
შემქმნელი, ვინც არის ავსტრალიელი მეცნიერი, მან კიბო განკურნა ამ ტექნიკის მეშვეობით. რა თქმა უნდა, არფითი არ გამორიცხავს მედიკამენტოზურ მკურნალობას არავითარ შემთხვევაში. პირიქით არის, როდესაც უკვე ცვლილებები მოხდა უჯრედებში, ორგანოში ხომ, და სამედიცინო მკურნალობა აუცილებელია, მაგრამ სამედიცინო განკურნება არ ხდება, თუ ადამიანის ფსიქიკა არ განიკურნა. ჯერ არის ფსიქიკა და მერე არის სხეული, ხომ? და უშუალო ურთიერთკავშირშია ერთი მეორესთან. ამიტომ აი სხვადასხვა დაავადებების განკურნების თვალსაზრისითაც. ნებისმიერი დესტრუქციული ქცევები, დამოკიდებულებები, წიკები, მოგრძანდით, სცადეთ არა ერთ ადამიანს უთქვამს ჩემთვის, რომ ინგა ანტიდეპრესანტებზე ვიყავი წლები და თქვენთან სწავლის შემდეგ შევძელი გავანებე თავი. ინგა, დავანებე თავი ალკოჰოლის მიღებას, დავანებე თავი საერთოდ მარიხვანას მოწევას, სიგარეტს დავანებე თავი. აი ასეთი ეფექტი აქვს არფითის. სცადეთ.